დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკებთ ეკონომიკაზე. კერძოდ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის დღეს მოვალეობის შემსრულებლის მიერ თავისი პრემიერ-მინისტრობის ვადაში გადადგმულ ეკონომიკურ ნაბიჯებზე, ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე, იმან რაც მოახდინა გავლენა, დადებითი თუ არ ყოფითი, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვიმსჯელებთ და იმ დაპირებებზე შეიძლება ითქვას უკვე გახმოვანებულ პრინციპებსა თუ იდეებზე, რომლებიც გუშინ წარმოადგინა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა, საპარლამენტო უმრავლესობის მიერ წარმოდგენილმა კანდიდატმა მამუკა ბახტაძემ, ყოფილმა ფინანსთა მინისტრმა, რამაზ გერლიანი ეკონომიკის დოქტორი, ეკონომიკური ალტერნატივის არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელია დღეს დილით ჩვენი სტუმარი, ბატონო რამაზ მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მსმენელს გეტყვით 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონო რამაზ, პოლიტიკოსებისგან განსხვავებით, ანალიტიკოსებს, პროფესიონალებს, სპეციალისტებს გააქვთ ეს ფუფუნება, რომ არ მესმის, როცა პოლიტიკოსი გამოდის, იქ ის ზომავს იმას, როგორ აღიქმება მისი გამოსვლა, რამდენად მოეწონება ეს საზოგადოებას, მისცავე პარტიას, ბუნებრივია პოლიტიკურ ძალას, რომელსაც ის წარმოადგენს და ხშირად არის ხოლმე შეიძლება თქვათ ეკონომისტმა რაღაც თქვათ შეუსაბამობა დაინახოს თქვათ ამ თვალსაზრისით თუ კი ეკონომიკურ ნაწილს ეხება. ან თქვათ მოგეწონოთ რაღაც ან რაღაც დამაიმედებელი იყოს თქვენთვის და ასე შემდეგ. ასევე აკვირდებით ბუნებრივია და ანალიზებთ ნაბიჯებს და გადაწყვეტილებებს, როცა ამას ხელისუფლება იღებს. მოდით ბოლოდან დავიწყოთ კანდიდატის ასე ვთქვათ გამოსვლიდან და იმ აქცენტებიდან, რაც მან გააკეთა. და წავიდეთ შემდეგ უკან. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მივესალმებით მსმენელს. რასაკვირველია, ჯერჯერობით ვინაიდან ბატონი ბახტაძე არის მხოლოდ ესე ვთქვათ კანდიდატი, რაც რასაკვირველია, გადაიზრდება, რომ მას ავცილებლად ხარს დაუჭერენ, ვინაიდან მართველი გუნდისგან არის ესე ვთქვათ წარდგენილი. ამ ეტაპზე სწორედ რომ ის რაც მან ბრძანა, ეს არის კონკრეტული ესე ვთქვათ იდეები, რომელი მიმართულებითაც ოფიციალური გაცხადება, რომელი მიმართულებითაც საომავლოდ აპირებს ის მუშაობის გაღრმავებას და შესაბამისად ამ კონკრეტულ ესე ვთქვათ იდეებს ავცილებლად ექნება არა მხოლოდ ესე ვთქვათ პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური ეფექტი და მან სწორედ რომ ეკონომიკურ ნაწილზე გააკეთა უდიდესი ესე ვთქვათ აქცენტი. ყველაზე ყურადსაღები რაც არის ამ შემთხვევაში ჩემთვის როგორც ეკონომისტისთვის, ეს გახლავთ ახალი ეკონომიკური მოდელი. ეს ამ შემთხვევაში როგორც იდეა თავის შინაარსში უკვე რას გულისხმობს და რა მიმართულებით არის ეს ახალი ეკონომიკური ესე ვთქვათ მოდელი, ამას რასაკვირველია დაველოდებით, თუ შესაძლებლობა იქნება თანაჩართულობასაც ვისურვებთ. შესაბამისად უკვე ეს ახალი ეკონომიკური მოდელი არის ბერკეტი, იარაღი იმისა, რომ საზოგადოების ვთქვათ ფართო ფენებს, ფართო ესე ვთქვათ მის წარმომადგენლებს, მოქალაქეებს მიეცეს სოციალური შესაძლებლობების გამოსწორება, ანუ მიეცეს მათ საშემოსავლო ესე ვთქვათ ნაწილში მიიღონ ეკონომიკიდან შემოსავალი. მე ასევე დავიჭირე ის კონტექსტი მის ესე ვთქვათ ამ იდეებში, როდესაც იყო საუბარი სწორედ რომ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე. ანუ ყველა მოქალაქისთვის თანაბარ ზომიერად, მეტნაკლებად რასაკვირველია ეკონომიკაში არ ხერხდება ისე რომ ყველაზე თანაბრად გადანაწილდეს, მაგრამ ეს ეფექტები, რაც უნდა შეიქმნას ეკონომიკაში, უნდა განაწილდეს და ის უნდა დავიდეთ თითოეულ მოქალაქემდე. და რასაკვირველია ამ იდეებს ჯერჯერობით ესე წმინდა მეცნიერული თვალსაზრისით ვერც გავაკრიტიკებ და ვერც ხარს დაუჭერს, იქიდან გამომდინარე ეს არის იდეების დონეზე, მაგრამ როგორც იდეები აბსოლუტურად მისაღებია და რაც თავარია, ამავდროულად ეკონომიკური პოლიტიკა. განუყოფელი ნაწილი არის წმინდა ესე ვთქვათ პოლიტიკის და შესაბამისად ის თავარი პირველი ესე ვთქვათ მესიჯი, რომელიც ეხებოდა ევროკავშირის მიმართულებით ინტეგრაციას, ევროატლანტიკულ სივრცეში ინტეგრაციას, ამ მიმართულებით რასაკვირველია ჩვენ უნდა გამოვიტანოთ დასკვნა, რომ საუბარი არის საბაზრო ეკონომიკურ ესე ვთქვათ ახალ მოდელზე, განახლებულ მოდელზე, რომლის მიმართულებითაც აპირებენ ამ შემთხვევაში ქვეყნის თავარი ეკონომიკური პოლიტიკის წარმართვას.
ერთ რამეში რამაზ გერლიანია რადიო თავისუფლების სტუმარი 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ერთი რამ არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი როცა ლაპარაკობდა რომ თქვათ იღებ გადაწყვეტილებებს, მაგრამ მას შეიძლება არ მოყვეს მყისიერი ეფექტი, ან მყისიერი კეთილდღეობა ვერ იგრძნოს მოქალაქემ, მაგრამ მნიშვნელოვანია იმისთვის რომ რაღაც დროის შემდეგ ამან მოიტანოს უკვე მდგრადი ეფექტი და განგრძობადი. თქვენ როცა ლაპარაკობს თქვათ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ახალ ეკონომიკურ მოდელზე, განათლების მიმართულებაზე, სადაც აცხადებს რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი პრაქტიკულად აბსოლუტური პრიორიტეტიო თუ არ ვცდები. დიახ. ხელისუფლების მთავრობის აბსოლუტური პრიორიტეტი იქნებაო, რაც ძნელი არ დაეთანხმო, რომ ეს არის აბსოლუტური პრიორიტეტი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის ნამდვილად და ძალიან დიდი გამოწვევა ამ სფეროში, განათლების სფეროს რაც შეეხება. რაც არ უნდა ჩაიდინოს, არ ვიცი ნებისმიერმა ხელისუფლებამ რა რესურსიც უნდა ჰქონდეს მას. ეს არის სწორედ ის სფერო აგრეთვე, განათლების სფერო, რომელსაც სჭირდება ხანგრძლივი დრო იმისთვის, რომ შედეგი მიიღო. თუ კი ვინმეს მე არ ვარ სპეციალისტი, მაგრამ ვიცი რომ ეს ზუსტადაც ის სფეროა, სადაც ხვალ ზეგ 1 ან 2 წელიწადში შედეგს ვერ მიიღებ. მით უმეტეს კიდევ იმ შედეგს, რომელიც განათლებაში მიღებულმა შედეგმა გულისხმობ ხარისხს განათლების და მომზადებულ ადამიანებს ამან ეფექტი იქონიოს ეკონომიკაზე. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგიტომაც მე დიდი ესე ვთქვათ აქცენტი ეკონომიკურ ესე ვთქვათ ეფექტის თვალსაზრისით განათლებაზე მოკლევადიან პერიოდიდან გამომდინარე არ გამიკეთებია, ვინაიდან აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ განათლებას მოაქვს გრძელვადიანი ეფექტი და საყოველთაოდ არის ცნობილი, რომ განათლებაში ინვესტირებული ესე ვთქვათ რესურსი ყველაზე კარგი და პერსპექტიული გრძელვადიან პერიოდში არის ესე ვთქვათ ქვეყნისთვის. რა საკვირველია, მაგრამ ერთი მეორეს არ გამორიცხავს, ვინაიდან პირველ რიგში საჭირო არის წმინდა ეკონომიკური ესე ვთქვათ პოლიტიკის გატარება, რომელსაც ექნება არა მარტო მოკლევადიან პერიოდში ეფექტი, არამედ გრძელვადიან პერიოდშიც ეფექტი. რა საკვირველია, ამავდროულად სახელმწიფო ესე ვთქვათ მიდგომის თვალსაზრისით მნიშვნელოვანია განათლების კუთხით ესე ვთქვათ ყურადღების გამომახვილება და მისი რა საკვირველია ესე ვიტყობი ეკონომიკური ტერმინით მისი ინვესტირება, ესე რომ ვთქვათ განათლების სფეროს ინვესტირება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე აქვე დავძენდი განათლება ფართოცნებაა და თუ ბატონი ბახტაძე ამ შემთხვევაში გულისხმობს, რომ არა მხოლოდ ზოგადი ესე ვთქვათ განათლება, არამედ ბიზნეს განათლების კუთხითაც, ვინაიდან მან აქვე გააკეთა მინიშნება, რომ ამ შემთხვევაში მიეცემოდა შესაძლებლობა ახალ ესე ვთქვათ ახალგაზრდებს, მომავალ თაობას აქტივობის, ეკონომიკური აქტივობის და მე ალბათ ვიფიქრებდი ესეთი ის მაქვს შინაგანი რწმენა, რომ ალბათ ბიზნეს მიმართულებით განათლების პრაქტიკული განათლების კუთხითაც გააკეთებენ შესაბამის ასე ვთქვათ აქცენტებს და ვინაიდან როდესაც სიმბოლურია, რომ დღეს რადიო თავისუფლებაში სწორედ ამ საკითხებზე საუბრობთ, ვინაიდან როდესაც საუბარი არის ახალ ესე ვთქვათ ახალგაზრდულ ესე ვთქვათ სისხლზე ბიზნესში, სამეწარმეო საქმიანობაში, მას აუცილებლად ჭირდება ეკონომიკური თავისუფლება, რომელიც მოიპოვება სწორი ეკონომიკური პოლიტიკით. ეკონომიკური თავისუფლება, რომელიც უზრუნველყოფს ეკონომიკურ არჩევანს და ეკონომიკური არჩევანთა ასე ვთქვათ მრავალფეროვნება, სწორედ რომ უზრუნველყოფს კონკურენციას, როგორც წარმოების ნაწილში, ასევე წარმოებლების ასე ვთქვათ მოსურნეთა ნაწილში და ეს არის ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი. მე კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ის რომ ახალი ხედვა ეკონომიკურ მიმართულებით პარადიგმის ჩამოყალიბება აუცილებელია, ამაში ორი აზრი არ არსებობს, ვინაიდან პრაქტიკულად საქართველოს ასე ვთქვათ სახელმწიფომ პრაქტიკულად 28 წელი ამ რეფორმებისა თითქმის დაკარგა. ის რომ რეგიონში გვაქვს მაღალი მაჩვენებელი ეკონომიკური ზრდის, ეს კარგია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი პირობა იმისთვის, რომ რიგითმა მოქალაქეებმა და მოქალაქეების უდიდესმა ნაწილმა იგრძნოს უკეთესად თავი. ლოგიკურია აქედან ალბათ იგივე წინამორბედის ბატონის, ასე ვთქვათ, კვირიკვაშვილის ასე ვთქვათ პოლიტიკასაც შეიძლება ასე ვთქვათ გადავაბად და შევეხოთ. თუ დავიწყებთ ასე ვთქვათ ბატონ გიორგის ასე ვთქვათ ხო, ერთ საკითხს მინდა მივაქციო კიდევ. ახალი ეკონომიკური მოდელი, ახალი სამართლიანი თამაშის წესებით. რითაც მამუკა ბახტაძე სურდა ალბათ გამოვკვეთილიყო მისი რაღაც სამომავლო თუ არ ვიცი, განსხვავება წინამორბედისგან ან წინა პერიოდისგან
ანუ ამით მოხდა აღიარება, რომ სამართლიანი წესები დღემდე არ არის. სამართლიანი წესები ეკონომიკური მიმართულებით სწორედ რომ გულისხმობს იმას, თუ მივდივართ ევროატლანტიკური მიმართულებით, რომ იყოს მაღალი ესე ვთქვათ კონკურენციის მაჩვენებელი, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ უზრუნველყოფს ეკონომიკური თავისუფლება. რა არის ეკონომიკური თავისუფლება? ეკონომიკური თავისუფლება არის ოპტიმალურ ალტერნატივათა სიმრავლე. არ არსებობს ოპტიმალურ ალტერნატივათა სიმრავლე და არ გაქვს ეკონომიკური თავისუფლება. და ყველაზე კარგი ეკონომიკური თავისუფლების ესე ვთქვათ, პულსი ესე ვთქვათ, მისი საზომი სწორედ არის მოქალაქეების მიგრაცია და ბიზნეს სექტორის ესე ვთქვათ მიგრაცია რეგიონი და რეგიონში ქვეყნიდან ქვეყანაში და აქ ახალს მე პრინციპში არც არაფერს არ ვამბობ. ამ მიმართულებით თუ დავაკვირდებით ამ მიგრაციის ტენდენციებსაც, რასაკვირველია, ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ მთელი ამ პერიოდების განმავლობაში 90-იანიდან წლებიდან მოყოლებული მოიკოჭლებდა. რა უნდა იყოს ახალი ხედვა? ახალი ხედვა უნდა იყოს იმის შესახებ სწრაფად და ეფექტიანად და მათ შორის არა მხოლოდ ეფექტიანად, სამართლიანად მათ შორის როგორ შეიძლება ჩამოვაყალიბოთ რეალური საბაზრო ეკონომიკა. რეალურ საბაზრო ეკონომიკაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. და რატომ საუბრობ მე რეალურ საბაზრო ეკონომიკა, ამასაც შევეცდები რომ ავხსნა. 90-იანი წლებიდან მოყოლებული, როდესაც დაიწყო ტრანსფორმაციის პროცესი, ქვეყანამ იცვალა როგორც უცხო პოლიტიკური ვექტორი, ასევე ეკონომიკური წყობილება. ანუ ჩვენ დირექტიული მართული ესე ვთქვათ შესაბამისი ესე ვთქვათ დიქტატორული რეჟიმიდან გადმოვედით დემოკრატიულზე, მართული ესე ვთქვათ ეკონომიკიდან გადმოვედით საბაზრო ეკონომიკაზე და მას აუცილებლად გააჩნია თავისი პირობები, ფუნდამენტალური პირობა, რომ სახელმწიფოს ხელში არსებული აქტივები, ქონება, მისი უდიდესი ნაწილი, 70% უნდა გადავიდეს კერძო მესაკუთრეთა ხელში. სამწუხაროდ ეს პირობა დღემდე არ არის შესრულებული. დღეს რეალობა გვაქვს დაახლოებით ესეთი, რომ 30%-ს ფლობს ქვეყნის ესე ვთქვათ აქტივებისას კერძო მესაკუთრეები, დანარჩენს ისევ სახელმწიფო ფლობს. სამწუხაროდ საბაზრო ეკონომიკის პირობებში ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო ვერ იქნება და არ იქნება კარგი მენეჯერი. ერთი პირობა დაირღვა. დაირღვა. თავარი პირობა, უმთავრესი ფუნდამენტალური პირობა. ირღვევა ეს პირობა და ფიქცია ხდება საბაზრო ეკონომიკის რელსებზე ქვეყნის ტარება. ირღვევა ეს პირობა, ქვეყანას არ გააჩნია ამ შემთხვევაში ეკონომიკური თავისუფლება. არ გააჩნია ქვეყანას ეკონომიკური თავისუფლება, დაბალი არის სოციალური მდგომარეობა საზოგადოების ფენებისა. სოციალური მდგომარეობა თუ დაბალია, საფრთხე ექნება უკვე დემოკრატიულ მონაპოვრებსაც. ანუ ამიტომაც ვამბობ, ეკონომიკური პოლიტიკა და ზოგადად პოლიტიკა არის ძალიან მჭიდრო ურთიერთკავშირში. ფაქტობრივად ერთი მეორეს განაპირობებს. თუ ბატონი ბახტაძე თავის ესე ვთქვათ იდეებში გულისხმობს იმას, რომ ჩამოყალიბდეს ახალი ხედვა და ფუნდამენტალურად გადაიხედოს ეს თავარი ესე ვთქვათ პრინციპები. ის საზოგადოებრივი ესე ვთქვათ შესაძლებლობები, რაც ამ შემთხვევაში გაჩერებული, გაყინული სახელმწიფო რესურსების ეკონომიკურ ბრუნვაში აქტიურად ჩართვას შეეხება, ამ ნაბიჯებს თუ გადადგამენ, ეს იქნება გამოსავალი და ეს იქნება სწორედ გამოსავალი, რომელსაც იგრძნობს საზოგადოების ყველა ფართო ფენა. და სწორედ ეს იქნება ფუნდამენტი იმისთვის, რომ იყოს ინკლუზიური ზრდა. 6.9%, თუნდაც 8%, თუნდაც 7%, 9%-ს მივაღწიოთ ეკონომიკურ ზრდაში. ეს არ არის სახარბიელო მდგომარეობა და თვითკმაყოფის, ესე ვთქვათ, მდგომარეობაში ყოფნის შესაძლებლობა იმისთვის, რომ ხელისუფლებამ, ესე ვთქვათ, თვითკმაყოფა იგრძნოს, ვინაიდან ჩვენთვის არ არის საკმარისი ჩვენი მონაცემებით, ისტორიული მონაცემებით, აი ამ ტიპის, მხოლოდ აი ამ პროცენტული ზრდა. წინ წასულ ქვეყნებს, მოწინავე, ესე ვთქვათ, ეკონომიკის მქონე ქვეყნებს, ჩვენ ამ გზით სამწუხაროდ ვერ დავეწევით. ვინაიდან ჩვენი ხვედრითი წილი პროცენტული მაჩვენებლისა გაცილებით უფრო ნაკლები იქნება, ვიდრე მათი 0.5%, ესე ვთქვათ, ზრდა GDP-ს მიმართულებით. მაგრამ რამაც გერლიანია ჩვენი სტუმარი ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, მსმენელი ყავს ხაზზე, მოდით მოვუსმინოთ და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი. ილამშვიდობის გამარჯობა კალბატონო ნინო. გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა ბატონო რამას. მოგესალმებით. ბატონო რამას, თქვენთან ორი კითხვა მაქვს იმ დაპირებიდან გამომდინარე, რაც ახალი პრემიერ-მინისტრი აპირებს. პირველი კერძოდ შეეხებოდა მის გამონათქვამს სამინისტროების მობილიზაცია, ანუ მობილური სამინისტრო და ეფექტიანი. ეს მე მგონი უკავშირდება UNICEF-ის დასკვნას, რომ სახელმწიფოში სადაც ბიუჯეტი იზრდება და მოსახლეობა მცირდება, პრაქტიკულად ის გაძილი ბიუჯეტი წესით უნდა ყოფილდეს მოსახლეობას, რომ არ კვდებოდეს ვიცი უმეტეს ბავშვებს
და ამ დროს ესე იგი გამოდის რომ ბიუროკრატია ხარჯავს სამფულს. არა? იმიტომ უნდა სამინისტროს მობილიზაცია, ოპტიმიზაცია, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მინისტრი ეხება მთელი საქართველოს მოსახლეობას. თორემ განსახლების მინისტრი რა არის? შერიგების მინისტრი რა არის? საქართველოს ემსახურება? ესეთი ინდივიდუალური, ან პენიტენციარული სისტემის მინისტრი რა არის? პატარა ჯგუფს 10000 კაც, 20000 კაც, 10000. მე მგონი ეს უნდა შეიკვეცოს. ან როგორ ახსნით ამას და მეორე, რაც შეეხება განათლებას და ინვესტიციებს, თქვენთვის არ ვიცი ადმობა ზოგიერთ ეკონომისტვის ტაბუა ის 2 მილიარდიანი ინვესტიცია, რომელიც 2015 წლის შემდეგ შემოდის საქართველოში, სადაც 4 სპორტული ფირმა იყო, 1 ავტოსამშენებლო, 1 იყო ელმავალსამშენებლო, 1 იყო ყველა დიდი green energy, ყველა აპირებდა საქართველოში ბიზნესის გამოცხებას და თვითონ მოსახლეობის დასაქმებას, მოსახლეობის განსწავლებას სპეციალისტობიდან გამომდინარე აქაც და თავიანთ ქვეყნებში წაყვანას. ამას თუ შეუწყობს ხელს, მე მაინტერესებს, როგორ გონია. მადლობ, დიდი მადლობა. არ შეგვიძლია ახალი სამხედროების სასწავლებლები შევქმნათ. კი ბატონო. გმადლობთ. 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. მეორე ნაწილში თუ შეძლებთ დარეკვა 11:09 ახალი ამბების შემდეგ. რამაც გერლიანია ჩვენი სტუმარი ბატონო, რამაც 2 წუთი გვაქვს და რასაც მოვასწრებთ უპასუხეთ და შემდეგ გვექნება მეტი დრო მეორე ნაწილში. კი ბატონო. პირველ კი შეკითხვით დავიწყოთ, რა საკვირველია, აქ არის თავრობა, ესე ვთქვათ, მთავრობის, ხო? მცირე თავრობა ეგრეთ წოდებული კონცეფცია. რა საკვირველია, ჩვენი, ესე ვთქვათ, მასშტაბის ქვეყნებს უნდა ყავდეს შედარებით, ესე ვთქვათ, მცირე თავრობა და ეფექტიანი ამავდროულად. ანუ თავრობის ეფექტურობა უნდა გამოიხატებოდეს არა მარტო პოლიტიკური მიმართულებით, არამედ ეკონომიკურ, სოციალ-ეკონომიკური მიმართულებითაც. რა საკვირველია, ბატონი კვირიკაშვილის პერიოდშიც გატარდა შესაბამისი რეფორმა, ოპტიმიზაციის, ესე ვთქვათ, შედეგი ესე პირობით. კი, ამაზე ხო, ყველა ხელისუფლება ლაპარაკობდა პრაქტიკულად. სამწუხაროდ, მე როგორც ესე ვთქვათ, ეკონომისტი, ვთვლი, რომ მაინც და მაინც კარგად არ იყო ეს ოპტიმიზაციის რეფორმა გააზრებული. ოპტიმიზაცია ნიშნავს იმას, რომ გაიზარდოს ეფექტიანობა. ეფექტიანობის ზრდის თვალსაზრისით, მაინც და მაინც დიდი გარღვევა ჯერ არ ქონია, თუმცა ამ ტიპის პოლიტიკას ისევ ესე ვთქვათ, განმეორდები, მას აქვს უფრო გრძელვადიანი, ესე ვთქვათ, შენელებული ეფექტი და მოკლევადიან პერიოდში შესაძლოა ვერ გვექცნო. მაგრამ ოპტიმიზაცია ასევე როდესაც საუბარი არის მცირე ესე ვთქვათ თავრობაზე, უნდა გულისხმობდეს ფინანსური რესურსების ოპტიმიზაციასაც. და ისე არა, როდესაც დაუშვათ პირობითად ერთი სააგენტო გაიყო ესე ვთქვათ ორად, გაჩნდა ორი სააგენტოს უფროსი, გაჩნდა ორი სააგენტოს უფროსი და კი არ ესე ვთქვათ ოპტიმიზაცია მოახდინეთ ფინანსურ ნაწილში. არამედ პირიქით მივიღეთ. აქ კონკრეტული მინისტრების რაოდენობის შემცირება არ არის თავრობის ოპტიმიზაცია. თავრობის ოპტიმიზაცია უნდა იყოს შინაარსობრივი ოპტიმიზაცია. რა საკვირველია, ასეთი ტიპის ოპტიმიზაცია ქვეყანას არ გამოადგება. რა საკვირველია, არ შემიძლია არ დავეთანხმო მცირე თავრობის კონცეფციას, მცირე თავრობის კონცეფციას და ეფექტიანი თავრობის კონცეფციას, სადაც სამოქალაქო ნაწილი იქნება უფრო გაძლიერებული. ანუ სამოქალაქო, ესე ვთქვათ, კონტროლი იქნება უფრო გაძლიერებული, რაც აუცილებლად გადაიზრდება მერე როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ ეფექტიანობაში. მაგრამ ისევ და ისევ განმეორდები, რომ აქ არ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ საბიუჯეტო სახსრების სიმცირეზე. რა საკვირველია, საბიუჯეტო სახსრები არასაკმარისია და გასაგები მიზეზების გამო, მათ შორის იმ გამოწვევების გამო, რომელიც ამ რეფორმების პერიოდში 90-იანი წლებიდან მოყვებული ჩვენ ქვეყანას პოლიტიკურ ასპარეზზე შეხვდა, თუნდაც ტერიტორია მთლიანობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ თუნდაც ამ ბიუჯეტის პირობებში მნიშვნელოვანია ოპტიმიზაცია. მაგრამ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ 70% სახელმწიფოს ხელში არსებული აქტივებისა, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ ეკონომიკური აქტივობის კუთხით. არის გამოუყენებელი. ეს ნიშნავს პოტენციალს, რომელსაც სახელმწიფო ვერ და არ იყენებს. ეს არის ყველაზე სამწუხარო და მისი გამოყენების პირობებში, მათ შორის საბიუჯეტო ნაწილში არ გვექნება ესეთი პრობლემები. ასევე მინდა დავასრულოთ სმენელისთვის პასუხის გაცემა, როცა ის პრაქტიკულად ყველა გადაცემაში ახსენებს მსხვილ, ესე ვთქვათ, თანხას საინვესტიციოს, რომელიც საქართველოს დაკარგა, როგორც ის ამბობს ხელისუფლების, ესე ვთქვათ, გამო, გადაწყვეტილების გამო, რატომ ეს რეალობა ჩვენ რაღაცნაირად შევეგუეთ, რომ ჩვეულებრივი რეალობაა, რომ ხელისუფლება არის ან შუამავალი, ან პარტნიორი თუ რა ვიცი რა დავარქვა, მსხვილი ინვესტორისა. კი ბატონო. და ეს ამას ვთვლით, რომ ხო აბა სადუნა წაბა ჩემთან ხო არ მოვა უნდა. თუ კი საუბარი მილიარდები აქვს ხელისუფლებასთან უნდა მივიდეს. თუ საუბარი არის ინვესტიციებზე, ამ შემთხვევაში ინვესტირება ხდება როგორც წესი ეკონომიკაში. ეკონომიკაში მთავარი მოთამაშე არ უნდა იყოს ხელისუფლება. ხელისუფლება უნდა შექმნას გარემო,
ბიზნეს გარემო, უნდა აწარმოოს ეკონომიკური პოლიტიკა, სადაც ყველას აყენებს სასტარტო ხაზთან თანაბარ პირობებში, შედეგებში კი არა, სასტარტო ხაზთან. ანუ ფინიშთან მივა შესაძლებლობების და დამსახურების მიხედვით სულ ყველამ, მაგრამ სასტარტო ხაზთან უნდა იყოს. სწორედ ეს არის თავისუფალი კონკურენციის საწყისი. თუ სასტარტო ხაზთან, ესე ვთქვათ, ყველა ერთნაირად არ დგას, ამ შემთხვევაში ირღვევა პრინციპი სწორედ რომ თავისუფალი კონკურენციის. და შესაბამისად, აქვე უკვე ჩანს, რომ ვინაიდან ვიღაცა ხელისუფლებასთან აწარმოებდა მხოლოდ და მხოლოდ მოლაპარაკებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ისევ და ისევ სახელმწიფო აქტივებთან მივდივართ. ხელისუფლებას გააჩნდა შესაბამისი აქტივი და ხელისუფლების გარეშე მას არ შეეძლო რაღაც ინვესტირება ქვეყანაში. ასე არ უნდა ხდებოდეს, ასე არ ხდება, ესე ვთქვათ, ნორმალურ წინწასწლურ საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყნებში, კერძო პირები კერძო სუბიექტები აწარმოებენ ერთმანეთთან სქელ მოლაპარაკებებს, რასაკვირველი ამ პროცესში არის, ესე ვთქვათ, ჩართული ხელისუფლება იმ დოზით, რა დოზისაც საჭიროა ბიზნეს გარემოს, ჯანსაღი ბიზნეს გარემოს შენარჩუნებას და თამაშის წესების დაცვის კუთხით. ამ სიჯანსაღეში ყველაზე მნიშვნელოვანი თუ არა საფუძველი არის ერთი ხო რა თქმა უნდა რა პრინციპებს და რა პოლიტიკა არის ქვეყანაში ეკონომიკური, მაგრამ უმნიშვნელოვანესი ნაწილი ეს არის დამოუკიდებელი სასამართლო. თუ კი სამართლიან თამაშის წესებზე ვლაპარაკობთ, კანონმდებლობა რასაკვირველია მნიშვნელოვანია, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ის აღსრულდეს მიუკერძოებლად. ეს არის და ხელისუფლებასთან კომუნიკაცია მსხვილ ბიზნესს თუ ინვესტორს თუ რასაც დავარქმევთ, სჭირდება ისევ დაზღვევისთვის, რომ ამ გზით, რადგან არ არის ეს ნაწილი მყარი და ამაში რწმენა ვერ ექნება და არის ამის, ვთქვათ, მაგალითები აქვთ და ამას ეფუძნებიან, რადგან ეს ასეა, ამიტომ მიდის ის ხელისუფლებასთან, რომ მეტი გარანტია მიიღოს მისგან. ეს არის რა რეალობაშიც ვართ და რაღაცნაირად შეჩვეულები ამ რეალობას. ან შეიძლება ფორმალურად არ მივიდეს მინისტრთან, მივიდეს რაღაც ბიზნესთან, მაგრამ ყოველთვის არის რაღაცა კავშირი. ალბათ ამ მდგომარეობაში დღეს ეს თქო ჩვენი სახელმწიფო იმყოფება და არა მარტო ჩვენი სახელმწიფო, მთლიანად პოსტსოციალისტურ სივრცეს ესე ვიტყოდი, თითქმის ანალოგიურ მდგომარეობაში. ამ იმაში აქვს რასაკვირველია ინვესტორს, ბიზნეს სექტორის წარმომადგენელს განცდა იმისა, რომ ის უნდა ელაპარაკოს პირველ რიგში ხელისუფალს. ამაზე არის საუბარი და ეს მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი არის ამ შემთხვევაში იმ პოლიტიკის გატარებით, რომლითაც უნდა დაკმაყოფილდეს საბაზრო ეკონომიკის თავარი პირობა. გატარდება ეს პოლიტიკა, მერე ჩვეულებრივად, როგორც ევროპის წამყვან ქვეყნებში, როგორც თუნდაც აზიურ, ესე ვთქვათ, ქვეყნებში, აზიურ ვებხებს რო ვეძახით, თუნდაც ინგლისში, შტატებში და ასე შემდეგ. სადაც თავისუფლად მიედინება საინვესტიციო შესაძლებლობები და საინვესტიციო პოტენციალი იქ არის გაცილებით, ესე ვთქვათ, უფრო მაღალი. შესაძლოა საგადასახადო ტვირთი ჩვენთან იყოს უფრო დაბალი და მართლა ესე არის ქვეყნებთან, მაგრამ აქ არის ეგრეთ წოდებული აგრეგირებული მონაცემი. როგორც სტაბილურობა, ასევე შემდგომის მისი დაცვა, როგორი არის ქვეყანაში მდგომარეობა, როგორი არის ეკონომიკური, ესე ვთქვათ, პერსპექტივა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს ჯამში რასაკვირველია ქნის, ამიტომ სამართლიანი, ესე ვთქვათ, წესები, თუნდაც სამართლებრივი სისტემა, არც სასამართლო სისტემა მათ შორის. ეს არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა იმისთვის, რომ რეალური ინვესტირება მოხდეს ქვეყანაში. საერთაშორისო დონის ინვესტორები ჩამოვიდნენ ყოვლად გამჭვირვალე და არა დაუშვათ რაღაც ბუნდოვანი წარმომავლობის მქონე. შესაბამისად, აი ამიტომაც ორივე მიმართულებით არის ესე ვთქვათ სამუშაო, მაგრამ მე ასევე მინდა ხაზი გავუშვა სასამართლო სისტემის მიმართულებით და სამართლიანობის მიმართულებით გაცილებით უკეთესი მდგომარეობა გვაქვს. მე არ ვამბობ, რომ ეს არის მიღწეული, ესე ვთქვათ, საბოლოო შედეგი, მაგრამ გაცილებით უკეთესი, ესე ვთქვათ, მდგომარეობა გვაქვს, ვიდრე წმინდა ეკონომიკური პოლიტიკის, ესე ვთქვათ, ნაწილში. იმიტომ რომ აქ ასე თუ ისე რაღაც წინ წასული ვართ, თუნდაც ავიღოთ ერთ სივრცეში, ესე ვთქვათ, ბიზნესის რეგისტრაციები, მათ შორის საკუთრების დაცვის კუთხით ბოლო პერიოდში გადადგმული ნაბიჯები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მოვიკოჭლებ სწორედ რომ ამ მიმართულებით, სადაც არის საუბარი რეალური შესაძლებლობის შექმნაზე. ანუ ეკონომიკური თავისუფლების გაზრდის თვალსაზრისით. ეკონომიკური თავისუფლება არ არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესის რეგისტრაციის თავისუფლება. ეკონომიკური თავისუფლება არის მოღვაწეობის, ბიზნეს საქმიანობის თავისუფლება. ბიზნესი სწრაფად რეგისტრირდება, მაგრამ რამდენია სიცოცხლის უნარიანი. დიახ. პრაქტიკულად გამოდის სიტყვების დონეზე თუ ვიტყვით, იმიტომ რომ ჯერ ხედვაც არ ვიცით, ეთანხმებით პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, რომ
არ ვიცი რამდენად ეთანხმებით იმაში რომ არის დემოკრატიის მაღალი სტანდარტი, მაგრამ მან ერთ-ერთ მიზნად დაასახელა ჩვენ შევამცირებთ ჩამორჩენას დემოკრატიის მაღალ სტანდარტსა და ეკონომიკურ მდგომარეობას შორის. ყოველ შემთხვევაში ამ სხვაობაში ეთანხმებით, მაგრამ რამდენად თქვათ ესეთი აბსოლუტური შეფასება გექნება დემოკრატიის არ ვიცი და დემოკრატიის შემფასებლად სამწუხაროდ არ ვივარგებ, თუმცა აქვე უნდა დავძინოთ დემოკრატიის სტანდარტ ვისთან შედარებით, რომელ ესე ვთქვათ ეკონომიკურ სივრცესთან, ან პოლიტიკურ სივრცესთან, რომელ რეგიონთან შედარებით. ამიტომ ამას მე ვერ გავზომავ, მაგრამ ის რომ განსხვავება დემოკრატიულ სტანდარტსა და ესე ვთქვათ ეკონომიკურ სტანდარტს შორის არსებობს და სამწუხაროდ ეკონომიკური ამ შემთხვევაში ჩამორჩება ჩვენ და სამწუხაროდ. მე თავშივე აღვნიშნე რომ თუ ესე გაგრძელდება სავარაუდოდ მე უკვე ეს ზეგავლენას მოახდენს ხოლმე დემოკრატიის ესე ვთქვათ დაბლა, დემოკრატიის თამასის დაბლა დაწევაზე, ვინაიდან არა ეკონომიკური ესე ვთქვათ თავისუფლება, სოციალური შეჭირვება სამწუხაროდ მე ახდენს ზეგავლენას მათ შორის დემოკრატიის თამასის დაბლა დაწევაზე. პანორამას მსმენელი ყავს კიდევ ერთი დილამშვიდობის გისმენთ. ისა მოგესალმებით, გამარჯობა, გისმენთ. შეკითხვები მაქვს, ძალიან ბევრი არა. ძალიან ბევრს ვერ მოვასწრებთ, მაგრამ გისმენთ. დიახ. გისმენთ ბატონო. ხო, ძალიან ბევრი, ძალიან ისეთი საინტერესო შეკითხვები მაქვს, აი. და ეკონომიკური პოლიტიკა, ხო, ეს აბსტრაქტული მცნება არაა, ეს სეპარული არ არის და ეს სიამოვნება არ არის ეკონომიკური პოლიტიკა. ეს არის ძირითადი არსებითი ადამიანისათვის. ეს ერთი და მეორე თქვენი საუბარი, აი თქვენი დემაგოგიური საუბარი, რომელიც არ ეფუძნება საფუძველს, რატომ ხდება დღეს ესეთი გაჭირვება და ესე გაუბედურებული ხალხი რატომ არის? ეს არის უნდა ვეძებოთ ძირითადი მორალური მოქმედი ფორმები. მე ერთხელ გითხარით თქვენ, რა არის საქართველოში სახელმწიფოში ძირითადი მორალური მოქმედი ფორმები? პირველი არის ეკლესია, მეორე არის განათლება და მესამეა საზოგადოებრივი პოლიტიკური ურთიერთობა, რომელიც ჩვენთან არ მოქმედებს, არ არის და შენ ახლა რაც გინდა ილაპარაკია რა, თავისუფლების დროს თქვენ რო ახლა ლიბერტანიალელი ხართ და ახლა მემარჯვენე ხარ არა? როგორ ახლა მემარჯვენე თავისუფლების დროს რეალისტური მორალი უნდა იყოს პირველ რიგში. გაიგე? ნუ გვეჩხუბებით თუ შეიძლება, გავიგეთ. ხო, რატო გაგვიბრაზდა მსმენელი? არ ვიცი, დემაგოგებიც გვიწოდა სტუმარსაც და მასპინძელსაც. დიდი მადლობა რომ გვისმენთ და რომ გვირეკავთ. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ხო, აი ასე თulis მსმენელი, აბსტრაქტული არ არის ნამდვილად ეკონომიკის პოლიტიკა და სწორედაც ჩვენი სტუმარი დღეს მიზეზებზე ლაპარაკობდა. რა ვიცი, შევეცადოთ ერთმანეთს მოვუსმინოთ და ბუნებრივია ყველაფერი, ყველას ნათქვამი მისაღები ყველასთვის ვერ იქნება და ვთვლი რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი სწორედაც რეალისტურად იმ გამოცდილების გათვალისწინებით აანალიზებს ვითარებას. სხვა საკითხია, შეიძლება ვიღაც სხვაგვარად ხედავდეს ამას, მათ შორის ჩვენი მსმენელები და ძალიან საინტერესოა თქვენი აზრების მოსმენა, მაგრამ შევეცადოთ რომ ერთმანეთს ნუ გავუბრაზდებით და ნუ ვეჩხუბებით. გმადლობთ ზარისთვის. პანორამას გასაგებია მსმენელის პათოსი ამ შემთხვევაში, ყველანი ადამიანები ვართ, მე მესმის და ამბობად მიუხედავად იმისა, რომ მას ჰქონდა ასე ვთქვათ, ცოტა არამისაღები პათოსი, ეკონომიკური პოლიტიკა რო უფრო ასე ვთქვათ სიღრმისეული ფენომენი ამაში ასაკურებად თანხმდებით და შესაბამისად იმ ინსტიტუციებში მე ვერ შევალ მასთან ასე ვთქვათ პოლემიკაში, ის ინსტიტუციები რასაკვირველი აუცილებლად საჭიროა და თვითონ ვეთქვა რომ ეკლესია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა მაინც შევახსენო, რომ მშიერ ესე ვთქვათ ადამიანს როდესაც მშიერი აქვს კუჭი, მის სხეულში ის ადგურებსო ეშვაგ. ესეთი გამონათქვამია, ხო? სოციალური მდგომარეობა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ გამოასწოროს სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ. რესურსების საყოველთაო განაწილებამ საქართველოს მოქალაქეებში. სხვაგვარად, პატივცემულებო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენი შეხედულებები სხვადასხვა ესე ვთქვათ ეკონომიკურ მიდგომებზე მემარჯვენეობა განსხვავდებოდეს, ჩვენ გვაქვს ამოცანა, რომ არსებობს ესე ვთქვათ გამოსასწორებელი მდგომარეობა სოციალური მიმართულებით და მას უნდა სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. პანორამას რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ თქვენ, ამას გერლიანია დღეს ჩვენი სტუმარი ეკონომიკის დოქტორი. მამუკა ბახტაძე, ესეთი ხატოვანი გამოთქმა არის, ციდან არ ჩამოვარდნილა. ჩვენ მას ხედავთ და ვიცნობთ მისი წარსულს, მინიმუმ რკინიგზის ესე ვთქვათ ხელმძღვანელობიდან და ბოლოს ფინანსთა მინისტრობის პერიოდში. ბოლო ხანს გააქტიურდა ის რაღაც იდეებით, გამოსვლებით, რომ აკვირდებოდით ბუნებრივია მასაც. ხო,
როგორ ვთქვა, ხა ჩემთვის რაღაცები რბილად რომ ვთქვა, უცნაურად ჟღერდა მისი ლოგიკური ბმები ეკონომიკური პრობლემების მიზეზებზე როცა ლაპარაკობდა, გვახსოვს მისი ეს კომუნიკაცია ბანკებთან, არც თუ სასიამოვნო ბანკებისთვის და არც თუ მთლად ბოლომდე, თუ შეიძლება ამაზე რომ ვთქვა, მოკლედ და გადავიდათ იმაზე, რაც დღემდე გაკეთდა უკვე გიორგი კვირიკაშვილის მიერ გადადგმულ ეკონომიკურ ნაბიჯებს. კი ბატონო, ყველაზე ესე ვთქვათ პოპულარული ნაბიჯი და მათ შორის აქვე უნდა აღვნიშნო, რომ საზოგადოების დიდი ესე ვთქვათ ფართო სპექტრიდან მოწონებული, სწორედ რომ იყო განცხადება ბანკებთან მიმართებაში და ამაში ალბათ თანხმდებით. მოწონებული, მაგრამ ეს არის იმას, რომ ეს იყო ესე ვთქვათ აუცილებლად სწორით, ესე ვთქვათ სახი. თავარი, რაც ჩემთვის ამ შემთხვევაში არის მისაღები, იყო ის, რომ ბატონი ბახტაძე სწორად ხედავს პრობლემას. ის რო ჭარბალიანობის პრობლემა არსებობს, ეს ცალსახად. მაგრამ ეს არ არის ბანკების დამსახურება. ეს არის საბანკო სექტორის დამსახურება. ეს არის დამსახურება იმისა, რომ საფინანსო სექტორი არ არის დივერსიფიცირებული. თუ წარმოვიდგენ მთლიანობაში საბანკო სექტორს, ის როგორც ერთიანი სეგმენტი საფინანსო ბაზარზე წარმოგვიდგება როგორც მონოპოლისტი. 98% ამ რესურსების და სწორედ რომ ბანკების მეშვეობით. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ბანკი უნდა შეზღუდო. ეს არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის თუ პოლიტიკებების ამ ესე ვთქვათ პერიოდიდან 28 წლის განმავლობაში, რაც გატარდა იმის დამსახურებაა. არ არის საფონდო ბაზარი განვითარებული, არ არის სადაზღვეო სისტემა განვითარებული, მათ შორის სადაზღვეო საპენსიო ფონდების თვალსაზრისით. არ არის სეგმენტი დივერსიფიცირებული ნორმალურ ქვეყნებში, სადაც საბაზრო ეკონომიკის პრინციპებით მოქმედებენ, საფინანსო სექტორი არის დივერსიფიცირებული. მასში არის ესე ვთქვათ, თავარი მოთამაშე, სწორედ რომ საფონდო ბაზარი და შესაბამისად მისი წარმომადგენელი ეგრეთ წოდებული ბირჟები, სადაც ფასიანი ხაღალდების გაცვლა გამოსვლა ხდება და სხვა აქტივებისაც, მათ შორის მატერიალური სახით, არის ძრავი საპენსიო ფონდები, რომელიც გვევლინება კონკურენტად, მათ შორის საბანკო სექტორის და საფინანსო სექტორის, არის ძრავი სადაზღვეო, ესე ვთქვათ, და არის ბანკები. როდესაც 4, რა ვთქვით ჩვენ, რომ კონკურენცია სწორედ რომ არჩევანის თავისუფლებაა. როდესაც არჩევანი არ არსებობს, ლოგიკურია, რომ ბანკი იქნება ისეთი ბანკი, როგორიც არის საქართველოში. მას ლოგიკურია, რომ ექნება მაღალი მოგების მარჟა. და შესაბამისად, გამოსავალი იმაში კი არ არსებობს, რომ აუცილებლად ბანკი უნდა შეიზღუდოს. არამედ, გამოსავალი არსებობს იმაში, რომ ეს აქტივები გადავიდეს მოსახლეობის ხელში, რომელ აქტივებსაც თავიდანვე აღვნიშნეთ და ეს განავითარებს საფონდო ბაზარს უპირველეს ყოვლისა და როდესაც შეიქმნება ალტერნატივა დაფინანსების, ამის შემდეგ კონკურენციის პირობებში აუცილებლად კრედიტის პროცენტის დაბლა იწევს და ამის მერე ხდება წვდომა იაფ ფულზე. ძვირი ფულია დღეს ქვეყანაში და ესეც აბსოლუტურად ვეთანხმები ამაშიც ბატონ ბახტაძეს, როდესაც თქვა, რომ ამ კრედიტის პირობებში ჩვენთან ბიზნესის წარმოება არის შეუძლებელი. რასაკვირველია, ეს ესეა, მაგრამ მის სამკურნალო რეცეპტში სამწუხაროდ ვერ დავეთანხმები, მიუხედავად იმისა, რომ ჭარბალიანობა არ არის სიგარების წყარო, არამედ ჭარბალიანობას ეგ მხოლოდ ბანკები არ განაპირობებს დიდწილად საფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც უფრო იოლად იძლევიან ამ თანხებს. მართალი გითხრათ, თლად გასაგები არ არის ხოლმე ჩემთვის, როცა უმუშევარ შემოსავლის არ მქონე ადამიანს აძლევენ სესხს ამგვარი ორგანიზაციები, ხო, არ ვიცი ეს მარტო და ყველა პრაქტიკულად ყოველი მეორე ადამიანს აქვს ვალი, რომელსაც ის ვერ იხდის, იმიტომ რომ არ აქვს შემოსავალი. ჭარბვალიანობა შესაძლოა განეკურგნოს მხოლოდ და მხოლოდ შემოსავლების გაჩენით. შემოსავლების გაჩენის გარეშე ჭარბვალიანობა დარჩება ჭარბვალიანობა. მამუკა ბახტაძე არის იმავე გუნდის წევრი, რომელსაც იყო გიორგი კვირიკაშვილი. მას აქვს, ესე ვთქვათ, ვიცნობთ მასაც, ხედავდით, ესე ვთქვათ, ზედაპირზე არ გვჭირდებოდა დიდი, ესე ვთქვათ, ძებნა მისი. რაც შეეხება გიორგი კვირიკაშვილს, რაც მან გააკეთა, რაზეც მან გააკეთა, მათ შორის აქცენტი აი ბოლო ბრიფინგზე. დიახ. მცურავი სავალუტო კურსი, რომ არ მიმეღო გადაწყვეტილებები, რომელიც მივიღე, არ გვექნებოდა ეკონომიკური დინამიკაო და ეკონომიკური მდგომარეობის გამოსწორება მინიმუმ 5-7 წლით გადავადდებოდა. შეიძლება რაღაც მექნა, რაც უცბად ხვალ მოეწონებოდა მოსახლეობას, მაგრამ ეს ამ გადავადებას გამოიწვევდა. მცურავი სავალუტო კურსი, რეფინანსირების განაკვეთი ზომიერი ზრდა, ჭარბვალიანობის და დედოლარიზაციის მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა, მხოლოდ მას შემდეგ რაც მაკროეკონომიკური ფისკალური სტაბილიზაცია იქნა მიღწეული და ეს იყო სწორედ 16 წლის ბოლო 17-ის დასაწყისი, როცა ჩვენ დავიწყეთ ამ ნაბიჯების გადადგმაო. კი ბატონო, მოდი დავიწყებ ბოლოდან მაკროეკონომიკური მიმართულებით. მაკროეკონომიკური მიმართულებით მე რაც ესე ვთქვათ, ყავს საკმაოდ კარგი პროფესიონალი, ესე ვთქვათ,
ადამიანები, თანამშრომლები, რომლებიც ესე ვთქვათ, სამინისტროებში, შესაბამის უწყებებში მუშაობს და პრინციპში საქართველოს მაინც და მაინც დიდი პრობლემა არ ქონდა იმ ესე ვთქვათ, მოცემულობით, რამოცემულებაც აქვს. და შესაბამისად იმ მიმართულებითაც უნდა დავეთანხმო, რომ მაკროეკონომიკური პრუდენტულობის თვალსაზრისით ეს ნაბიჯები იყო ამ შემთხვევაში სწორი, მათ შორის გრძელვადიან პერიოდზე გათვლით. თუმცა დედოლარიზაციის ნაწილს რაც შეეხება და მათ შორის ჭარბვალიანობის ნაწილს, მან გადადგმული ნაბიჯების ეფექტი სამწუხაროდ მე ასე ვთქვათ ამ ეფექტის მიმართ ვარ პესიმისტურად განწყობილი, ვინაიდან ისევ და ისევ ის რომ ბანკს პირობითად აეგზალოს რომ დოლარში არ გასცეს ეს ხილი ასე შემდეგ, ეს შესაბამის ესე ვთქვათ გარიგებებს გადაიტან სხვა სეგმენტში. ისევე როგორც აღვნიშნეთ, თუ ბანკს შენ პროცენტული ესე ვთქვათ მონაცემები შეუზღუდე, ეს თამაში გადავა სხვაგან და უფრო ვარეს ესე ვთქვათ არ აიაფებს ოღონდ. არ აიაფებს. ეს უნდა ხდებოდეს შესაბამისი კანონზომიერების დაცვით. ეკონომიკას გააჩნია თავისი კანონზომიერები, ვინც კი მის წინამდე ცურვა და აპირა ამ პოლიტიკის გატარება, ის სამწუხაროდ ვერ ღებულობს შესაბამის ეფექტს. ერთადერთი გამოსავალი არის აქ კონკურენციაში. უნდა გაჩნდეს კონკურენტი შესაბამის ესე ვთქვათ ბაზარზე. მაკროეკონომიკურ ნაწილში ის რომ ცურავი სავალუტო კურსია, ეს რასაკვირველად გასაგებია და კარგია, ის რომ შესაბამისი არსებული მოთხოვნების შესაბამისად იცვლებოდა რეფინანსირების განაკვეთი, ესეც კარგია, თუმცა ისევ დავძებ რომ ეს გაჩერებული აქტივები რაც სახელმწიფოს არა ეს არის უმთავრესი იმიტომ არ გამეცინა რომ არ ვთვლი მნიშვნელოვან პრობლემად უბრალოდ არავინ დათმოეს აი ზუსტად ამაში არის პრობლემა. დღეს რანაირად შეიძლება ეს მე მქონია ამ სტუდიაში საუბარი მაგ თემაზეც და შეიძლება იყოს სხვადასხვა იდეა და საინტერესო არის თქვენ დღეს როგორ ხედავთ ამ შესაძლებლად აუცილებლად აი ამ წინადებასაც როცა ამდენი არასწორი მოხდა მაგ რატომ ვახსენებ ამდენჯერ ამ შესაბამის აქტივებს იმიტომ რომ მოდი სენელისტვის განმარტავ და განსაკუთრებულად იმიტომ რომ პოტენციალს ხედავთ და ხედავთ იმ ადამიანებისთვის ვისაც ამ შემთხვევაში დაუშვათ გააჩნია ეკონომიკური განათლება და ვინც ესე ვთქვათ უფრო მეცნიერულ დონეზე ჩაყვება. რეალურად როგორ ხდება? თუ ესე ვთქვათ, ფულის მასა და საქონელი არის ერთმანეთთან წონასწორობაში და ესია საყოველთაო ფორმულა არის ესეთი, თუ ფულის მასას გავზდით, ის გამოიწვევს აუცილებლად ინფლაციას. მაგრამ ჩვენი ქვეყნის მაგალითსა და ჩვენი თანაქვეყნების მაგალითსა, გულისხმობ პოსტსოციალისტურ სივრცეს. გვაქვს სწორედ რომ ამ კანონზომიერებიდან განყენებული მდგომარეობა, როდესაც დამატებითი აქტივების ჩართვის შედეგად შენ გეძლევა იმის ფუფუნება რომ დამატებითი თუნდაც ფულადი რესურსის კვალობაზე ინფლაცია არ გაგეზარდოს. ანუ მე ვამბობ, როგორც ამ შემთხვევაში საფინანსო ბერკეტების გამოყენება ფისკალური თვალსაზრისით. ასე შეიძლებოდა სწორედ ამ აქტივების გამოყენება, მათი ეფექტის გამოყენება. ეს რასაკვირველი ამის ფუფუნება წუხვარ, მაგრამ ესე არ ექნება იმ განვითარებულ ქვეყნებს, სადაც ეს პროპორციები სახელმწიფო ქონებასა და კერძო საკუთრებას შორის უკვე არის თქვა დაბალანსებული, მათ არ აქვს ამის ფუფუნება და იქ ზუსტად მოქმედებს მხოლოდ ერთი კანონზომიერება. ზდიფულის მასას იზრდება შესაბამისად ინფლაცია, შესაბამისად სავალუტო ესე ვთქვათ. მე არ მჯერა ბატონო რამაზ, რომ აი ეს რასაც თქვენ ბრძანებთ, ამის ცოდნა არ ქონდა არც ერთ ხელისუფლებას საქართველოში. და მუდმივად მაქვს კითხვა რატომ არ ვიცი რატომ არ დათმო არც ერთმა ხელისუფლებამ აი ეს პოზიცია ასე ვთქვათ მფლობელისა სამწუხაროდ უნდა დაგეთანხმოთ. არა ვიცი რომ ეკონომისტს არ უნდა ვეკითხებოდე ამას, მაგრამ მაინც გეკითხება. სამწუხაროდ უნდა დაგეთანხმოთ, ნამდვილად ცოდნის არ ვიცი, თუმცა ინფორმაციას განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში, თუნდაც ბატონი ესე ვთქვათ კვირიკვაშირის პერიოდში იყო ესე ვთქვათ მრავალი ესე ვთქვათ ცდილობა რომ ეს სწორი ესე ვთქვათ მიდგომა განხორციელებული ყოფილიყო და ყოფილიყო შესაბამის ადრესატამდე სწორად ესე ვთქვათ მიტანილი. ამ შემთხვევაში ადრესატს გულისხმობ ეკონომიკის გამტარებელ გუნდთან და შესაბამის ესე ვთქვათ პოლიტიკის გამტარებელ ადამიანებთან. ერთ ადამიანთან ალბათ ჩვენს კონტექსტში. გადაწყვეტილებამდე თუ მიდეს. არ ვიტყობი, თუმცა ცდილობა იყო რომ შესაბამისად ერთთან იქნებოდა თუ გუნდთან იქნებოდა და შიგნით როგორი პრინციპით იქნება მუშაობა. აი მაშინ გეტყვით, სულ რამდენიმე წუთი გრჩება. აი ჩვენ ვიცით რომ მიმდინარეობს სასოფლო სამეურნეო მიწების რეგისტრაციის პროცესი. სადაც გამოაცხადა სახელმწიფომ რომ მე ყველანაირად ხელს შევუწყობ რესურსებით დავეხმარები ამ პროცესს, რომ ადამიანები რომლებსაც აი რაღაც მაინც აქვთ ესე ვთქვათ რაღაც რაღაც კრიტერიუმს მაინც აკმაყოფილებენ მესაკუთრისა, რომ ეს მიწები ჩვენ ვიცით რომ მიწის ნაწილში არის სწორედ ასევე დიდი დისბალანსი იმ თვალსაზრისით, რასაც თქვენ ბრძანებდით. და ძალიან როგორ ვთქვა, რთულად მიდის ეს პროცესი.
ამას ვამბობ, ესე ვთქვათ, შეფასებების საფუძველზე იმ ადამიანებისა, ვინც აკვირდება და ესე სისტემურად აკვირდება ამ პროცესის მიმდინარეობას და ასევე პირადი ჩემი დაკვირვებითაც, როცა ვთქვათ, ადამიანებს ვეკითხები, ან ვთქვათ, სოფლად მოვხვდები თუ რა როგორ ურთულდებათ მათ მაინც მიწის რეგისტრაცია, იმიტომ რომ ბესმის სხვადასხვა რგოლია, ზოგი ვთქვათ, არაკომპეტენტურობით თუ ზოგი არ ვიცი რაღაც ინტერესით არ მიდის ეს იოლად ეს საკითხი. ხა მიწასა რომ გავცდეთ და დანარჩენ აქტივებზე გადავიდეთ, კიდე უფრო რთული იქნება. რა პრინციპით შეიძლება ეს მოხდეს? აი თქვენ ხელში რომ იყოს. უმთავრეს პრინციპს ესე ვთქვათ, გაუსვამ ხაზს. ეგრეთ წოდებული პრივატიზება, ანუ კერძო საკუთრების ფორმირება, რასაც ეწოდება. არ შეიძლება მოხდეს მისი ფულზე გაყიდვის გზით. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ერთის მხრივ მოქალაქეების დაბალი მსყიდველობითი უნარი, პრაქტიკულად სიტყვების უნარის არ არსებობდა, მეორეს მხრივ დაახლოებით 1.5 ტრილიონი ქონება. თქვენ წარმოგიდგენიათ, ამ ფინანსური რესურსით როდის შეიძლება ეს გაიწოლოს. სანამ ფულზე პრივატიზება კარგი, რა პრინციპით უნდა მოიცემ ეს საკუთრება? ის უნდა გადაესცეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი პრინციპი არსებობს. აი, ჩვენს მეთოდი მსმენელებს. შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ ერთადერთი პრინციპი უსასყიდლოდ უნდა გადავიდეს საქართველოს მოქალაქეებზე ეფექტიანობის და სამართლიანობის პრინციპით. ეს უნდა იყოს სამართლიანიც და ეს უნდა იყოს ეფექტიანიც. ჩვენ მაგალითად რამოდენიმე ესე ვთქვათ ბეცნიერს და ესე ვთქვათ შესაბამის მოაზროვნეებს ამ მიმართულებით ეკონომიკურ პოლიტიკის სპეციალისტებს გვაქვს ესეთი მოსაზრება რომ ეს შეიძლება გადაეცეს დროებითი საპრივატიზაციო ნიშნის მეშვეობით ეგრეთ წოდებული ინვესტით რომელიც ერთადერთი ესე ვთქვათ საშუალება იქნება ამ ქონების ესე ვთქვათ პრივატიზების ვინაიდან სყიდულობითი უნარი არ აქვს მოქალაქეებს აი ვაუჩერიზაცია რომ მოხდა მსგავსი თითქმის ანალოგიური ის რა იყო ბატონო ის რა იყო მაშინ სამწუხაროდ იმ პერიოდში ვაუჩერიზაცია რაც გატარდა ქვეყანა არც შესაბამის შესაძლებლობით მათ არც ესე ვთქვათ ცოდნის და არც ესე ვთქვათ ტექნიკური შესაძლებლობით იმ დონეზე არ იყო შეცდომები რასაკვირველია და შესაბამისად ამ შემთხვევაში სწორედ ამ შეცდომებზე უნდა ვისწავლოთ და ის რომ ვაუჩერიზაციის შემთხვევაში აი მე ვამბობ რომ მთელი 28 წლის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ 30%-ის კერძო საკუთრებაში გადაცემა მოხერხდა. ესე იგი, არ დასრულდა პროცესი. პროცესი თუ არ დაასრულებ, მისგან ეფექტს ნუ ელოდები. ანუ, ცუდად იყო, კარგად იყო, ეს პროცესი მიმდინარეობს და თუ ამ ტემპით გავაგრძელებთ, ჩვენ მოგვიწევს მინიმუმ 50 წელი, ესე ვთქვათ, ლოდინი იმისთვის, რომ სწორი საბაზრო რელსები, ესე ვთქვათ, შეიქმნას ქვეყნის ეკონომიკური მოძრაობისთვის. ამიტომაც ვამბობ, რომ ეს უსასყიდლო გადაცემა ეგრეთ წოდებული ინვესტების მეშვეობით, ეს ასრულებს მხოლოდ და მხოლოდ გორგოლაჭის ფუნქციას. ეფექტიანად და სამართლიანად გადმოვაგოროთ გაჩერებული ეკონომიკურ აქტიურობაში არ ჩართული ესე ვთქვათ სახელმწიფო აქტივები მოქალაქეების ხელში. საქართველოს მოქალაქეების ხელში პირველ ეტაპზე, ანუ ხაზს უსვამ, რომ პირველადი ბაზრიდან მეორად ბაზარზე, ანუ მოქალაქეებში გადასვლის პროცესი უნდა მოხდეს საქართველოს მოქალაქეებზე. მერე კი ბატონო, ნებისმიერ სრულეზე, მათ შორის იმ ბატონმა რო ახსენა ევროპული ინვესტიცია იქნება, ჩინური თუ თუნდაც ყველაზე არაკეთილმოსურველი ქვეყნის, შემოვიდეს ცივილურად, ისე როგორც საჭიროა, გამჭვირვალედ და იმ თამაშის წესებით, რომელიც იქნება ამ, ესე ვთქვათ, ქვეყანაში. ეს სამწუხაროდ ხაზს უსვამ. ეს არის ერთადერთი, ესე ვთქვათ, გზა, რითაც შესაბამისი ბალანსი რომელიც არის აუცილებელი საბაზრო ეკონომიკისთვის. დამყარდეს ქვეყანაში. თუ არ არის კერძო მესაკუთრება, მარტივად შევხედოთ სიმძლავრე, რამდენს კარგავთ ამ შემთხვევაში. აი, რამდენს კარგავთ. 30% ის ესე ვთქვათ, სიმძლავრე არის ზუსტად ის ჩვენი 35 მილიარდის ფარგლებში არსებული GDP და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.